რომელიც არ ამგონია რომ ხარისხიანი იყოს, ნახოთ ეხლა როგორ ისვის, მაგრამ ამის გამოცვლა ყოველთვის შეიძლება რა. ამაზე კარგებიც არის, რა საკვირველია, პიკატინის თამასა უკან წინ გვერდებზე და დაბლა. მოკლედ მოფიქრებული აქვთ რა ტიპებს რა გაეკეთებინა. თვითონ ლულა და თვით მექანიზმი შეხედეთ რაში ზის აი ამაში. ანუ ხელი რომ მოკიდოთ ამაზე არაფერი არ მოხდება. ჩოკები მოყვება. ჩოკები ანუ ვინც არ იცის შევიწროვებები სამი ცალი. ერთჭრილიანი, ორჭრილიანი და სამჭრილიანი. აი ესე. ეს ერთიანი ამაზე უყენი ორჭრილიანი. თვითონ გასაღები აქვს, ამას ჩადებთ ამოახრახნით და შევიწროება არის მაგისთვის, რომ საფათი რომ მიდის ლულაში. ნუ აი ზოგმა არის ახლა, ბევრმა იცის, მაგრამ რაც უფრო შევიწროება საფანტი ლულიდან გამომავალი, უკვე მერე გვიან იშლება და უფრო შორს მიფრინავს. ანუ ახლო ნადირობით დროს უყენებთ ისეთ რაღაცას, განიერ იყოს, იქვე გაშალოს, თუ შორ მანძილზე ისვრით და კიდე ცილინდრის მოყობა ხოლმე ჟაკანის როლის შემთხვევაში, როცა ერთი მთლიანი მტყვიადებს. ამ შემთხვევაში არის აი ესეთი სამი ცალი ჩოკი მოყვება. ეს ტარიც ერთი ხარისხიანი, აი ხელს უკიდებ, აი ეს სიამოვნება რა. მერე რა მოუარ ვიცი, დაიფშხალება ან.